ოზურგეთის საავადმყოფოში ორი ახალშობილი გარდაიცვალა, გარდაცვლილთა ახლობლები მომხდარში ექიმს ადანაშაულებენ. რადგან მათი თქმით, ორივე მშობიარე ერთი და იმავე მედიკოსმა მიიღო. ერთ-ერთი ახალშობილის ოჯახმა ექიმის წინააღმდეგ სარჩელი უკვე შეიტანა, აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. საკითხს ჯანდაცვის სამინისტრო იკვლევს, სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოში განმარტავენ, რომ ამ დროისთვის სამედიცინო დოკუმენტების შესწავლა მიმდინარეობს და უწყება მომხდართან დაკავშირებით კომენტარს სწორედ ამ ტიპის მოკვლევის შემდეგ გააკეთებს. სოფელ აკეთში მცხოვრებ 19 მეუღლე ეხვეწებოდა რომ ნუ მაწვალებ გამეკეთე საკეთე, ცოტა ამ ადამიანმა რა ვიცი რა ნაპრინციპ არ გააკეთა თუ ვერ გევიგე რა ხდება. თვითონ რო ვერ ისკნა და ექიმის გამოუძახა სხვებიც გამოუძახა და რო დავინახე რომ შიგნით შემოსული სხვა ექიმი, სხვა გინეკოლოგი, ვიცი ისიც რა ვინც არის, ავედი ზევით უცბად, ვეღარავინ ვეღარ შემაჩერა და ჩემი მეუღლე მე და ჩემ ცოლის დას გვირეკავს, თვითონ დედას დაარეკინის რომ შვილი აღარ მყავს, ეს ადამიანობაა. კომისია უკვე ფაქტიურად გზაზე არის და დღეს რამდენიმე ხანში უკვე ადგილზე მოკვლევა საკითხის დაიწყება. შედეგებს დაველოდოთ და ინტერესის შემთხვევაში რამდენიმე ხანში დასკვნები იქნება.